კოლექცია როგორც ნახეთ არის ფერადი, სხვადასხვა ქსოვილები არის, კლეჩატი ქსოვილები, ასევე შიფონი, ზოლიანი ქსოვილები, ხავერდის პიჯაკები, ქმნიდი დაახლოებით 3 თვემდე და რაც შეეხება თქვენ ჯორჯიან ფეშენგზე გაინტერესებთ, ჩემი აზრით, ალბათ დამეთანხმებით, რომ ფანტასტიკურად ჩაიარა ორგანიზების თვალსაზრისით. ჩემი კოლეგების ჩვენებებიც არაჩვეულებრივი იყო, ბევრად გაცილებით ძლიერი და მე ვთვლი, რომ წარმატებით ჩაიარა მთლიანად ამ ფეშენგზე.